დილამშვიდობის. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას და კიდევ ერთხელ მივესალმები ფორმულას დილის მაყურებელს. დღეს მოგზაურობთ ისეთ ადგილას, სადაც ვართ თუ არ ვართ ნამყოფი ამ ადგილას, ყველას ერთნაირად მიყვარს და ყველასთვის ერთნაირად ძვირფასია ეს ადგილი. ვიმოგზაურებთ აფხაზეთში და ვიმოგზაურებთ პირველ ამ ჩართვაში სოხუმში. მე არ შემიძლია არ გითხრათ, ჩემი სალონი აფხაზეთიდან არის ზოგადად და ძალიან პატარა იყო, როცა იქიდან წამოვიდა და არაფერი ახსოვს აფხაზეთის შესახებ და გუში როცა ამ ჩართვას ვამზადებდი, მე ვესაუბრე სალონის მამას, ბატონ გივი ლემონჯავას, რომ რამდენიმე ადგილი ერთშია ჩვენთვის, რომელიც უნდა გვენახა აუცილებლად სოხუმში. ლამაზი ადგილი მირჩიეთ თქო და რამდენიმე წამიანი პაუზა იყო, დაფიქრდა და შემდეგ მითხრა რომ იმდენადო ყველა კუთხე კუნჭულიო ძვირფასიაო ჩემთვისო და ყველა აფხაზეთის და სოხუმელისთვისო რომ ძალიან რთულია გამოყო ყველაზე საინტერესო და ლამაზი ადგილი თუმცა რამდენიმე ადგილი მირჩია და მე ახლა დღეს თქვენთან ერთად ონლაინ ვიმოგზაურებ ამ ყველაზე ლამაზ ადგილებზე. პირველი როცა სოხუმი გვახსენდება, მე პირადად ასოციაცია მიჩნდება სანაპიროზე და სანაპირო მახსენდება სოხუმზე. ულამაზესი სანაპიროს უამრავი ადამიანი, სადაც უამრავი კაფე-ბარი, კაფე-რესტორანი და ადგური და პორტი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სხვათა შორის რეგიონში, რომელიც იყო და დღესაც არის სხვათა შორის. ერთ-ერთი ისეთი საკულტო ადგილია სანაპიროზე, ყველა ადამიანი ვინც სოხუმში როდესმე მაინც არის ნამყოფი, ალბათ ყველა არის ნამყოფი რესტორან ამრაში, რომელიც ერთ-ერთი ისეთ საკულტო ადგილად ითვლებოდა სოხუმის და იქ ყოველთვის შეხვდებოდით საზოგადოებისთვის ისეთ ადამიანებს, რომელიც ნაცნობი სახეები იყო, მხატვრები, შემოქმედი ადამიანები, ხელოვანები, მსახიობები და სწორედ ამ რესტორანში გადაწყდებოდი. დღეს სხვათა შორის ეს რესტორანი უფუნქციოა და დანგრეულია. რადგან კაფეზეა საუბარი, არ შეიძლება არ გავიხსენოთ სოხუმური ყავა, ქვიშაზე მოდუღებული ყავა, რომელიც ერთგვარი ასე ვთქვათ სიმბოლო იყო სოხუმის და ერთი ესეთი ადგილიც ჰქონდათ ამ ადგილს ერქვა ყავახანა ბრეხალოკა, რომელიც სხვათა შორის ადგილობრივებისთვის იყო ეს ადგილი და ერთ-ერთი ისეთი რიტუალივით ჰქონდათ, კულტი იყო, როცა იკრიბებოდნენ ამ ადგილას, თამაშობდნენ ნარდს, სვამდნენ ყავას და საუბრობდნენ. ასე რომ საოცარი იყო ეს ადგილი. სანამ სანაპიროს გავხსნებით, მანამდე არ შეიძლება არ გავხსენოთ ერთი ესეთი ადამიანი, მე არ ვიცი, თუმცა მიამბეს და იყო ესეთი ადამიანი, რომელსაც ეძახდნენ მარადონას, ეს გიჟი მარადონა, რომელიც ყველა იცნობდა სოხუმში, არავინ იცოდა საერთოდ საიდან იყო ეს მარადონა, იყო ბერძენი, აფხაზი, ქართველი, რუსი თუ მოკლედ სომეხი თუ საიდან იყო არავინ იცოდა, თუმცა ყველას ძალიან უყვარდა და ერთგვარი ეს კოლორიტი იყო აფხაზეთის სხვათა შორის სამწუხაროდ 2 წლის წინ გარდაიცვალა. მსოფლიო ჩემპიონატს უყურებდა თუ არაო, ამასაც იხსენებენ, რომ არ ვიცოდითო, თუმცა აი მარადონას შემადგენელი რო იყო, ეს ყველა მიცოდა. არ შეიძლება არქიტექტურას არ შევეხოთ ულამაზეს ქუჩებს, რომელიც სხვათა შორის სწორი დაგეგმარებით იყო და არის სოხუმში და ერთი სიამოვნება იყო ამ ქუჩების დათვალიერება. რამდენიმე ისეთ შენობას გამოყოფ, რომელიც აუცილებლად უნდა გავიხსენოთ, ხომ არა? არქიტექტურას და დიზაინზე თუ ვისაუბრებთ შენობების, მაშინ ერთი რამდენიმე წამით შემიძლია ვაჩვენო ჩვენს მაყურებელს, რომელიც ადრეც გაგვიკეთებია ამ თემაზე, ესე ვთქვათ, ფოტოკოლაჟი, გაჩერებები აფხაზეთში, ავტობუსის გაჩერებები, რომლებიც გამორჩეული ფორმის და გამორჩეული დიზაინის იყო. ხედავს ჩვენი მაყურებელი, დარწმუნებული ვარ, შენს გექნება ნანახი. ნუ განსაკუთრებული სილამაზეა და განსაკუთრებული დიზაინით არის შექმნილი. ასე რომ თუმცა ძალიან ცუდ მდგომარეობაშია ახლა რასაც. ძიმე მდგომარეობაშია არის. დაუცხრად მდგომარეობაში ახლა მართლაც დაგეთანხმებით მე რა ბეკა. იცი რა, პირველ ჩართვაში მე განზრახ ვეცადე, რომ ძველი ფოტოები მეჩვენებინა და ძველი ვიდეო ჩვენთვის, აი ეს კადრების სასწაულია ახლა რასაც უყურებდით ჩვენ მოწოდებულს ძველ კადრებს. ეს მოგზაურობაც არის ნამდვილად ჩემთვისაც იმდენი რამე აღმოვაჩინე მე და ძალიან საინტერესო და საყვარელი ადგილებია. არ შეიძლება თეატრი არ გამოყოთ, იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი ისეთი ადგილია, ვინც საერთოდ როდესმე სოხუმში ნამყოფი ალბათ არ არსებობს, რომ ერთი ფოტო მაინც არ ქონდეს. თეატრთან გადაღებული ეს ერთგვარი სიმბოლო იყო ქართული და აფხაზური ურთიერთობის, იმიტომ რომ ქართული და აფხაზი მსახიობები ერთად იყვნენ ამ თეატრთან.
ასევე იქვე არის სასტუმრო აფხაზეთი და სასტუმრო რიწა, რომელიც ფაქტობრივად ეს დღესაც ფუნქციონირებს, თუ სწორად ვიცი ეს სასტუმროები და არ შეიძლება ასევე არ გავიხსენოთ სოხუმის ბოტანიკური ბაღი, რომელიც ერთ-ერთი ისეთი ღირსშესანიშნაობად ითვლებოდა სოხუმის და აფხაზეთის, ხო? აქ ხარობდა ესე ვთქვათ მარადმწვანე ეგზოტიკური ხეები, ბუჩქები, სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოტანილი მცენარეები და პოსტსაბჭოთა სივრცეში ეს ადგილი ერთ-ერთი ყველაზე ესეთი პოპულარული ადგილი იყო. მოკლედ მე ბევრი დრო არ მრჩება, ახლა ამიტის პროგნოზსაც არ წავიკითხა, უბრალოდ სიმბოლურად ვიტყვი, დღეს სოხუმშია ჰაერის ტემპერატურა 16 გრადუსამდე გათბება. ჩვენ შემდეგ ჩარტვაში სოხუმს გავწვდებით და იქვე ვიმოგზაურებთ აფხაზეთში, ისეთ ადგილებს გაჩვენებთ, რომელიც მსოფლიო რეიტინგებშიც კი ერთ-ერთ პირველ ადგილებზია, ასე რომ დარჩით ჩვენთან ძალიან საინტერესო ადგილებს დავათვალიერებთ ჩვენ შემდეგ ჩარტვაში ასევე. სიამოვნებით, გიორგი, ძალიან დიდი სიამოვნება მივიღეთ ამ კადრების ნახვით. მოგზაურობისთვის ნამდვილად. მადლობა, რამდენიმე წუთით გემშვიდობებით, ჩვენ კი გადაცემას გავაგრძელებთ. დილამშვიდობისა. კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, გიორგი. დღეს თბილისში უნდა ველოდოთ ღრუბელს, როგორი ღრუბელიც არის და შეიძლება ოდნავ ზემაც ამოანათოს დღის მეორე ნახევარში 17 გრადუსამდე გათბება ჰაერის ტემპერატურა და ყველაზე მნიშვნელოვანი დღეს სიმბოლურად ისე არ წავიკითხავ ამიდის პროგნოზს თავიდან ბოლომდე, მხოლოდ გეტყვით როგორი ამიდი იქნება აფხაზეთში და სოხუმში და დღეს აფხაზეთშიც ღრუბელია ისევე როგორც თბილისში და 16 გრადუსამდე აიწევს ჰაერის ტემპერატურა. ვაგრძელებთ მოგზაურობას ესე ონლაინ აფხაზეთში. ახლა სოხუმს რამდენიმე კილომეტრი, სულ 18 კილომეტრით გავწდებით და მივალთ ადგილას, რომელიც ერთ-ერთი ისეთი ყველაზე დასამახსოვრებელი და საყვარელი ადგილია, საკურორტო ზონაა, ახალი ათონი, რომელიც ესე ვთქვათ, ძველი სამონასტრო კომპლექსისგან შედგება და შედგება კარსტული მღვიმეებისგან, რომელიც 1961 წელს აღმოაჩინეს. ძალიან ლამაზია აქაურობა, სტალაქტიტებით არის სავსე აქაურობა და იმხელა და უნიკალური დარბაზებია, რომელიც არა მარტო საქართველოში, არამედ მთლიანად ამიერკავკასიაში ერთ-ერთი ყველაზე დიდია, ხო? არ შეიძლება არ ვისაუბროთ ბიჩვინთაზე, რომელიც ერთ-ერთი საუკეთესო საკურორტო ზონაა შავი ზღვის სანაპიროზე, აქ გამორჩეულად სუფთა წყალს იხსენებენ და გამორჩეულად ლამაზ ზღვას იკაურები და მას განსაკუთრებით სტუმრობდა, ასე ვთქვათ, ბევრი ტურისტი და ამ ტურისტებისგან კიდევ უფრო უმრავლესობა იყო ხელოვანი ადამიანი, ძალიან უყვარდათ ხელოვან ადამიანებს სწორედ აი ამ ადგილას დასვენება. შემდეგი ადგილი, რომელიც უნდა ახლა გიამბოთ ამ ადგილის შესახებ, ერთ-ერთი ისე ლეგენდები დადის ხოლმე ამ ადგილის შესახებ, მეც მომისმენია ბევრი ლეგენდა, არც მეტი არც ნაკლები რიწის ტბა. საოცარი ადგილი, რომელიც ბიჩვინთის ჩრდილოეთით მდებარეობს. ამიერკავკასიაში არის ერთ-ერთი არა, ერთადერთი ყველაზე ღრმა ტბა, რომლის სიღრმეც შეადგენს 100 მეტრს. საოცარია აქაურობა, ზამთარში იხინება და არ შეიძლება არ შევეხოთ ამ ტბის გარშემო მცენარეებს, სადაც კოლხური ბზა არის ყველაზე ხშირად გავრცელებული და ზოგადად აფხაზეთში და ზოგადად ამ ადგილას უნიკალური კოლხური ბზაა გავრცელებული. საოცარი ადგილია მართლაც, მაგრამ კიდევ უფრო საოცარი ადგილია, რომელ ადგილზეც ახლა უნდა გადავიდეს შემდეგი ადგილი. ზოგადად ნაკრძალები საქართველოში 13 ნაკრძალი გვაქვს, თუმცა ამ 14 ნაკრძალი გვაქვს უბრალოდ საქართველოში და ამ 14 ნაკრძალიდან სწორედ 3 ნაკრძალი აფხაზეთშია. კუბერის გამოქვაბულს არ შეიძლება არ შევეხო ეს ადგილი საერთოდ ჩემი აღმოჩენაა. მე არ ვიცოდი ამ ადგილის შესახებ, გუშინ როცა მოვიწია ინფორმაცია, გადავაწყდი და ეს ადგილი ყველაზე ღრმა გამოქვაბულია მსოფლიოში. 2190 მეტრია სიღრმეში და საოცარი ადგილია, თქვენ ალბათ ფოტოებსაც ხედავთ, სადაც რაღაც სიმცეში ჩადიან, მუსკულს გავს აქაურობა, საოცრად მიმზიდველია და ალბათ ძალიან საშიში უნდა იყოს და ალბათ ძალიან ცივა ამ გამოქვაბულში, მართლაც უნიკალური ადგილია და მსოფლიოს 10 საუკეთესო ასე ვთქვათ, ღრმულს შორის ეს ერთ-ერთ პირველ ადგილებს იკავებს და ყველაზე ღრმა არის, ასე ვთქვათ, 2190 მეტრი, მართლაც უნიკალური ადგილი. ასევე არ შეიძლება არ შევეხოთ 18 მეტრიანი მდინარეს, რომელიც ყველაზე მოკლე მდინარედ ითვლება მსოფლიოში.
სოფელში ან 18 მეტრი წარმოიდგინეთ მდინარე იღებს სათავეს 18 მეტრი გადაადგილდება და ჩაედინება შავ ზღვაში საოცარია ალბათ დამეთანხმებით და გარდა ამ გამორჩეული ბუნებისა და ლანდშაფტისა აფხაზეთი ძალიან მდიდარია ისტორიული ძეგლებით რომელიც არც ისე ნაკლებია აფხაზეთში დრაგის გუმბათოვან ეკლესიას გამოვარჩევდი, რომელიც გულრიფშის რაიონში მდებარეობს, საოცარი ადგილია და ასევე გამოვარჩევდი შარვაშიძეების სასახლეს. ნუ უამრავ ადგილს გამოვარჩევდი და უამრავ ადგილზე შეიძლება ლაპარაკი, თუმცა ნელ-ნელა უნდა დაგემშვიდობოთ და უნდა დაგიტოვოთ ახლა ის კადრები, როგორ გამოიყურება აფხაზეთი და სოხუმი დღეს, ალბათ ძალიან საინტერესოა. მე როგორც ახალგაზრდა თაობის წარმომადგენელი, ერთადერთი ჩემი უდიდესი ოცნება იმ ადგილებს შორის რა ადგილებზეც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში და სხვადასხვა ქალაქში ნამყოფი არ ვარ, ერთ-ერთი ყველაზე ჩემი საოცნებო ადგილია, რომ როდესმე მაინც ვნახო აფხაზეთი და სოხუმი. ალბათ გამოსავალი არის მომავალ თაობაში და ვნახოთ. იმედია რომ ყველაფერი კარგად იქნება. ამ არაჩვეულებრივ კადრების ფონზე მე დაგემშვიდობებით ყველას და მშვიდობიან დღეს გისურვებთ. აირის ტემპერატურა სოხუმში 16 გრადუსს შეადგენს, ასე რომ ხვალ შევხვდებით დილის 10 საათზე ერთმანეთს. დროებით